1989 წლის 7 აპრილს საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის მიხეილ გორბაჩოვის ლაინერი ლონდონიდან მოსკოვში დაეშვა. გორბაჩოვთან ერთად ინგლისიდან საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი ედუარდ შევარდნაძეც დაბრუნდა. აეროპორტში როგორც წესი პრეზიდენტს მთელი პოლიტბიურო დახვდა და ქვეყანაში არსებული ვითარების შესახებ ანგარიში ჩააბარა. Ერთ-ერთი მთავარი საკითხი საქართველოში მიმდინარე პროცესები იყო. თბილისში თავრობის სასახლის წინ რამდენიმე ათასი ადამიანი საქართველოს საბჭოთა კავშირიდან გამოსვლასა და დამოუკიდებლობის გამოცხადებას ითხოვდა. როგორც გორბაჩოვს მოახსენეს, რესპუბლიკის ხელმძღვანელი ჯუმბერ პატიაშვილი ვითარებას პრაქტიკულად ვეღარ აკონტროლებდა. ედუარდ ამბროსიძე მიმართა გორბაჩოვმა შევარდნაძეს. ამავე თვითმფრინავით გაემგზავრეთ თბილისში. შევარდნაძემ მცირე დუმილის შემდეგ გორბაჩოვს უთხრა, რომ ჯერ პატიაშვილს შეეკითხებოდა მისი ჩასვლა, ხელს ხომ არ შეუშლიდა. Მიედი სახლიდან, სახლიდან ურეკავ პატიაშვილს. Უთხარი ასეთი ამბავი იყო აეროპორტში მეთქე და მე განკარგულებამ მომცეს, რომ გამოფრინდე. Როგორ გონია შენ ერთი ეს მოგეხმარება თუ საქმეს გაიფუჭებს. Ჯუმბერის პასუხი ასეთი იყო, რომ თქვენი ჩამოსვლაო ყოველთვის გაგვეხარდებაო, მაგრამ ეხლაო ესეთი სიტუაციაო. Დღესო თუ ხვალო პლენუმი გვაქვსო, დილთო ცოტა ხალხი რჩევაო, რაღაც 200, 300 კაცი და 400 კაცი სპარგლებში და ამას უფრო უპრობლემოდ გავფანტავთო და თქვენი ჩამოსვლას რო გაიგებენო, თქვენ ჩამოსვლასო სწორი იყო სადღაც. Თქვენ ჩამოსვლას რო გაიგებენო, ხუთი მდენი ხალხი შეიკრიბებაო. Რო თქვენ დაგანახონ, რომ მოძრაობა მასიურია. Რატომ თქვა პატიაშვილმა შევარდნაძის ჩამოსვლაზე უარი? Ეს სიტყვები გულწრფელი იყო თუ სხვა მოტივი იმალებოდა ამ უარის უკან? 9 აპრილის ტრაგედიის შემდეგ 18 წელი გავიდა. საქართველოს მაშინდელი ხელმძღვანელი ჯუმერ პატიაშვილი აცხადებს, რომ აპრილის მოვლენები მის წინააღმდეგ დაგეგმილი პროვოკაცია იყო. რომელიც სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ გივი გუმბარიძემ შეასრულა სხვისი დავალებით. Ვინ არის ეს სხვა? დაპირისპირება ორ ქართველს, ედუარდ შევარდნაძესა და ჯუმერ პატიაშვილს შორის აპრილის დღეებში არ დაწყებულა. ის რამდენიმე წელს ითვლიდა. საქართველოს ცენტრალური კომიტეტის პირველმა მდივანმა აპრილამდე 5 თვით ადრე, 1988 წლის ნოემბერში, შევარდნაძის ბოლო დარტყმა მიიღო. მაშინაც, ნოემბრის თვეში, თავრობის სასახლის წინ უამრავი ადამიანი საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის ახალი პროექტის საწინააღმდეგო აქციას მართავდა. ამ პროექტის მიხედვით, მოკავშირე რესპუბლიკების საბჭოთა კავშირიდან გასვლის უფლებას კარგავდნენ. Ნუზაფო ხაძე იყო და მირე გასრო ყველაფერი დაიღუპა ყველაფერი. რა მოხდა მეთქი და პატიაშვილი ადგილზე არ არისო, მე არამინ არაფერს არ მიჯერებსო და ახო ერთი 5000 კაცი იქნება შეკრებილიო და მაშინ რაღაც კონსტიტუციის პროექტი უნდა კონსტიტუციაში შესწორებები უნდა შეეტანათ. ახალი კონსტიტუცია კი არისო, შესწორებები და ამ შესწორებების საწინააღმდეგო გამოსვლა მოთხოვნები. ხო და რა გავაკეთოთ მეთქი და რა ვიციო რაღაცა ან ან მიმართვა თუ იქნება, ან გარბაშოვის წერილი, ან თქვენი მიმართვა. მდგომარეობა უმართავი ხდებოდა. ადგილობრივი ხელისუფლება ვითარებაზე კონტროლს კარგავდა. პატიაშვილი ამ დროს მოსკოვში იმყოფებოდა. სიტუაციის მოწესრიგება მისგან რესპუბლიკის პირველი პირის დაუკითხავად სხვა ადამიანებმა სცადეს. დაურეკე გარბაშოვს და უთხარი, რომ თბილისში არეულობა ხვალ კიდევ უფრო მეტი ხალხი შეიკრიბება და სამგვიან არ არის, იქნება თქვენ დაწეროთ პატარა წერილი, რომ ყველა მოთხოვნა იქნება განხილული და გათვალისწინებული. თარგმნე ქართულად და ქართულად გადმოეცი გარბაშოვის ხელმოწერით. წაიკითხეს გარბაშოვის მაშინ ჯერ კიდე ავტორიტეტი მაღალი იყო, ხოდა ტაშის გრეალით დაიშალა ის დემონსტრაცია, აგარ მიტინგი. უზარმაზარი მიტინგი იყო, არნაკლები ვინემ 9 აპრილს. პატიაშვილმა ჩათვალა, რომ ნოემბრის მოვლენები მის საწინააღმდეგოდ გამოიყენა ედუარდ შევარდნაძემ. ეს თემა
ჩვენს მიერ იყო დასმული, რომ კონსტიტუციაში ცვლილების წინააღმდეგეთ. ეს ოფიციალურად მე განვაცხადე, ჯერ კიდევ ეს გახდათ სამედიცინო ინსტიტუტშიც, შემდეგ პრეზიდენტის ხდომაზე და შემდეგ სესიაზეც. Მაგრამ მიტიგების ჩატარება უკვე გამოვიდა, რომ მე გაუკეთე ინსპირირება, რომ ამ მიტინგების საშუალებით მინდა მხარდაჭერა. Ამას საკმაოდ უარყოფითი დამოკიდებულება ჰქონდა მოსკოვშიც. Da, როდესაც უკვე დაშლაზე იყო საუბარი, ვინაიდან მივაღწიეთ იმას, რომ ეს პუნქტი, რომელზეც იყო მთელი აქცენტი გაკეთებული და შემოგდებული თემა იყო თვითგამორკვევის საერთოდ ამოღების და იგნორირების თაობაზე, შემდეგ აღმოჩნდა, რომ თურმე დეპეშის წაკითხვის შემდეგ უნდა დაშლილიყვნენ. Აი აქედან იწყება ყველაფერი. ვინაიდან დეპეშას არავითარი კავშირი არ ჰქონდა ამ მიტინგთან, რომელიც თვითონ გარბაჩოვმა გამოაგზავნა, ის დეპეშა დაიწერა თბილისში და პლუს ამას დეპეშის წაკითხვის შემდეგ დაიშალა მომიტინგენი. Არა ის, რომ ხელისუფლებას ჰქონდა ეს პოზიცია, რომელიც აბსოლუტურად ცნობილი იყო ყველასთვის. ნოემბრის შემდეგ მიტინგების ახალი ტალღა თბილისში 4 აპრილს დაიწყო. 10,000-ობით ადამიანი საქართველოს საბჭოთა კავშირიდან გამოყოფას და დამოუკიდებლობის გამოცხადებას ითხოვდა. Акციის სულისჩამდგმელების სტუდენტები იყვნენ, ხოლო ორგანიზატორები ყოფილი პოლიტიკური პატიმრები და დისიდენტები. ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავა, ირაკლი წერეთელი, გია ჭანტურია, ირაკლი ბათიაშვილი. ხალხმა დამოუკიდებლობის იდეა თითქმის ერთხმა დაიტაცა. ხელისუფლება და ხალხი ერთმანეთს შორდებოდა. ეს იყო გადამწყვეტი მომენტი საქართველოს ისტორიაში, როდესაც ნათლად გაჩნდა ის ნაპრალი, რომელიც იყო ახალ თაობას და ძველ თაობას შორის, როცა აღმოჩნდა, რომ დიდი უმრავლესობა ქართული საზოგადოების მამების სასაქს გულისხმობ იყო საბჭოთა რეჟიმს მორგებული, კარგად, ასე ვთქვათ, მოკალათებული ამ რეჟიმის ფარგლებში და ეს იდეალები და ეს ეროვნული მხოლოდ ცუფრის შემადგენელი ნაწილი იყო და არა რეალური ცხოვრების, რაც საპირისპირო იყო ბალტიისპირეთში, იმიტომ რომ ბალტიისპირეთში ბარიკადებზე და ტრიბუნებთან იდგნენ მამის სასაკის ხალხი. თბილისის ქუჩებში ხალხი დამოუკიდებლობის იდეის ქვეშ ერთიანდებოდა. ოპოზიციის ლიდერები კი საბჭოთა ხელისუფლების დამხობის გეგმებს ადგენდნენ. Finali unde copilicul droibi, ce unde se gustuie, na tot cum tapris. Tot tapris, na ce uita nebina, grandiozul, zegi acția, unde a gut pixi nebina, ce unde este zegi neba, rom, salam sa cartul, alagit, da mu uite blubas, cartul ieri, schore, vistavari, mortul neba, kineba, da mu uite blubas, zola, da, oricuri, ani pauzi, ce unde, kisem da iți crepote, zegi, cam o sunem, tam, vikrodi, tom, ugea gucia, cardamovli periodis, opozițiuri, coaliciuri, tauroba. Ასეთი გეგმა იყო, რომელიც თავის ხელ შეიღებდა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას საქართველოში მოვლენების პოლიტიკური პროცესების მართვაზე და მოვლენების მართვაზე. ამ დროს კი სახელისუფლებო ეშელონებში გაუგებარი და გაურკვეველი თამაში დაიწყო. მთავრობის სასახლის წინ დაწყებული აქცია ყველას თავის სასარგებლოდ უნდოდა გამოეყენებინა. აპრილის დღეებში არავის გახსენებია სახელმწიფო უშიშროების კომიტეტი, რომლის მთავარი შენობა მოვლენების ეპიცენტრიდან სულ რაღაც 100 მეტრით იყო მოშორებული. უშიშროებამ იმ ამოცანის შესრულება დაიწყო, რომელსაც დღემდე ვერ ამიხსნის. როგორ მზადდებოდა 9 აპრილი? არავის არ უნდა ამის შეკითხვა და ეხლა მეკითხებით თქვენ ამას. 4 აპრილიდან დაიწყო უკვე ტელეგრამების შედგენა და ვინ ლამაზად შეადგენდა და დამძიმებულ ტელეგრამას გააგზავნა მოსკოვში, აი სწორედ ამაზე იყო უფრო მეტი აქცენტი გაკეთებული. Ну, რა თქმა უნდა, ვაიციცკი, ვაისურაძე, კარცხავა, ეს მეხუთე განყოფილება, ესე იგი იდეოლოგია, ვისაც მიყავდა, იყო კომისია ჩამოყალიბებული იქა, შტაბი იყო ჩამოყალიბებული, ეს შტაბი ადგენდა ამ ტელეგრამებს. Ორ გვერდიანს, სამ გვერდიანს, 4 გვერდიანს ტელეგრამს აუტანდნენ მერე გუმბარიძეს. Ну, გუმბარიძე რუსულენოვანი თუ იცოდა რამე, ან დაამატებდა, ან გამოაკლებდა. უთანხმდებოდა ნიკოლსკის მერე ცეკას მეორე მდივანს, რომ განსხვავება არ ყოფილიყო
Hans can MVD să ți scoți, orice MVD tăvi să se examine la gîde MVD și. Imați telegrame mi arvici MVD și. Chiar mi dîi odată, dăm zime boli, așa că își dăm zime boli ro, ați șeși de boda. Სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის მაშინდელი თავმჯდომარე გივი გუმბარიძე დღემდე დუმს 9 აპრილის მოვლენებში უშიშროების კომიტეტის როლის შესახებ. აქციების დაწყებისთანავე თბილისში მოსკოვიდან ალფა სპეცდანიშნულების რაზმი გადმოისროლეს. ეს ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ღამე მთავრობის სახლთა მხოლოდ 100-ზე კაცი რჩებოდა. Ზუსტად არ მახსოვს როდის ჩამოვიდნენ, მაგრამ ნუ ერთი 100 კაცი იყო ჩამოსული. ალფას ეს გამოწვეული ბიჭები. Iqnen ezoshi chventan dghisi tskhovrobden goni tbilisi zghoaze sastumroshi tu sadgats egets dazustebit arvitsi aki gevnebit imtoro me ar vekhebodi da arts undodat rom me chamekheda aiseni tkhovden ro gagushito ra gagushito ro abar istvis chamoguqanet gagushito arafin ar mokdebao sikdilit arafin ar mokdebao kholo tramvebi iknebao Tramvaii îi chinebau usată automat. Sigur, dar nu am mai putea. Găguși tot, dăvșeli tot ramas. Ramas și ertzamos, ertzat și ertzat nechiorși dăvșeli tmagas. Magram moulene bisul scuanele scenarit carmitarda. Sacartolos care suflebam tliena tucerdam xars acții izdășlazda opoziției lidere bis pasuris gebașemitcemas. Soret sacartolos care suflebis motxoni ce moiden. Samchedroie bitulisci. Tunzarat comanda mati azrit acția umscurplotuna dășliliho. Magaz vor mi-o țin, n-aș. Pro dantaure bulia, scuasam caro modis, scuadro modis de scuai epoca da. Insule ba izara cu sapșul ca ușida, insule ba bulia. Amas a vor mi-o țin. Da, eș gol disesia. Și eu ce amas vor cu tebi. Chiar supule ba și anițiete o zari. Cum can scuai biti în braza uscat. Braza uscat. Mere președinte gahna. Să cât dimoni cu de președinte gahna. Îmi trebuie zuta din mas mi-o țin. Arasă să a vor mi-o țin. Cartolii comuniste. Îmi mas mi-o țin. Achla datmo bada. Ucan dachilo jobi aram arto pira daf mistus, aram et misi kwek nistus. Da iman gada cuida, meri al komunist digo, cha toro litro liada, misi kwek amena es. Chuen ta nez armohta. Am khalq ma ala ego tawis tawis, inice da dapcha chuen da, chuen vikavit kuchis, chuen ra procese buna gwemarta, garda imi saru, qopilikavit qualaze radikalure, ase vikavit kidec, ra? Აღმოჩნდა ყველაზე რადიკალური ბიჭი, რომ ისი მოთმენა ხა სტუდენტი ვიყავ, რას მოითმენდი ხა? რა უნდა მომეთმინა? ტანკი იმე რა, კოკა გაწერილა, სწავით უწობოდით იმას რა, რუსთაველზე ტანკს და 7 აპრილს უკვე ყველა მიცოდა რომ დაპირისპირება აღარ განიმუხდებოდა. მოლაპარაკებები ჩიხში იყო შესული. სწორედ იმ დღეს ოპოზიციამ პატიაშვილს თხოვნაზე შეხვედრო და მათ უპასუხა რომ საქართველოს მარიონეტ ხელისუფლებასთან მოლაპარაკებას არაპირებს. ისინი ილაპარაკებენ მხოლოდ კრემლის წარმომადგენელთან. Kairos generalului mdivnis specialului წარმომადგენლის მეთვალყურეობით. Azi unde mă vile pară că tu văd că e ce cu armit, cu tot, sana vikile pe sacatul și factorul de comunistul și helistul pe leba, centralul lui comitet, spirul din Ubazie, se uit că e arțime, arțime la posta vas, arghie ce anturias, arțime de gamsa curtea, stoli arghie ce era. Rosa agari kineba, helistul pe leba, tu ca tu mahal cu harita ghici, arba, mali agari kineba, nu mașini, se uit că e ce atar de mașini, pentru că tam au câte vreți sacatul și tam bucatul de ce vita, tu ca jubes, pati ești vili, e bata mai jos se pare, azi te scumuri să te la paraghi, asta e. La pe care veni, azi ai co, calcul meu că dai pizzero, sănăm, zicând că nu să cătul, tăbi supli, tăbi supli, și eu ce am dus, să le găsesc, practic azi ți-am făcut co. Și în aprilie să cătul și ce am avut de săptămâna care a fost ristat de trei ministri spirituali muat gile Constantin Kocetovi. Ima vese gamos, tăuda trei săptămâna sclomaze general ma Kocetov ma categoriul at mai utxova acții izdășla. Misit cumit, tu 8 aprilie acții izdășla ar muhte voda. Მოსალოდნელი იყო ვითარების კონტროლიდან გამოსვლა და დიდი სისხლის ღრა. მე ვიყავი ორცეს აქედან იყო გამონათქვამი კოჩეტოვის. Если мы сегодня не освободим площадь Сумгаит Павталица, а мы освобождаем площадь без одного синяка, ჩანაწერი არსებობს ამის. Да, მეორე არის, აი ეს ორი მასში არის, რა გადაწყვეტილება მიიღო. Nu, șestoma are, sistrum, da, ca gherkui, ehla, zogiam, sunt, da, gada, vis, da, gada, gobodic. Ar stanki, ar nago pili, oda, sahanz roman cane, bitga, da, sahanz roman cane, se armie, ci tu pleba, rom de aia, șelat, bau, șobi, ehla, da, zi, sau, bar, amas, meki, ar schamundat, cos, bar, memer la parago, pamas, ar ici upleba, ci armie, ci, ar la armie, ci. Nu, marșin, tu, de legada, sahedar, și eleva, tu asta ți-ar imarte boda, da, asta ți-e pasă, mi-e ce moda, acum e, am spus, vergam să-ți vreau.
ვერ გამსაზრუნდეს. ვიღაცა ამაზე მოიპოვებდა ისეთ ქულებსა და ისეთ ავტორიტეტს მოიხვეჭდა, მე ვერ წარმოვიდგენდი. Იმის ნაცვლად, რომ მიტინგის დაშლა უხმაურად მომხდარიყო. Სამხედროების ბრძანებით ქალაქში 8 აპრილს დილით, ვითომ ხალხის დაშინების მიზნით ჯავშან ტექნიკა გამოიყვანეს. Ხოლო თბილის სამხედრო ვერტმფრენებმა გადაუფრინეს. Aman, ისეთი რეზონანსი გამოიწვია, რომ ყველა მთავრობის სასახლეს მიაწყდა. Წინაპირობა შეიქმნა, ესეთი რაღაც გაუგებარი, ჯერ გამოიყვანეს და ტანკები გამოიყვანეს დღისით, ეს ყოლად მოუჩვენ აქტივი ჰქონდა 8 რიცხვში. ბეტერები გამოიყვანეს, რომელმაც ავტოინსპექციის მანქანას დააზიანა და აქციის დაშლა მაშინ დაიგეგმა, როდესაც სასახლის მოედანზე ყველაზე მეტი ადამიანი მოვიდა. ეს გაუგებარი და ყოველგვარ ლოგიკას მოკლებული იყო. რვაში მაგალითად ისეთ ტელეგრამა წავიდა, რომ აი დღეს უკვე შევარდებიან, ამიღამ შევარდებიან მთავრობის სახლში და დაამხობენ მთავრობას. არავინ არაპირებდა შევარდნას. Ხო გითხარი, 14-ში დაშლას აპირებდნენ ეგენი სულოვანი. პატიაშვილი, ეს იყო უკვე იცი ფიგურა, რომელსაც უკვე უცდიდნენ რომ ეგ წასულიყო და დანიშნულიყო გუმბარიძე ან ვიღაც. ის კაცი, რომელსაც მერე მართავდა უკვე ერთი პიროვნულად იქიდან მოსკოვიდან ჩვენი კაცი. რატომ გადასცემდა უშიშროება მოსკოვს არასწორ ინფორმაციას? რატომ გამოიყვანეს ქალაქში სამხედრო ტექნიკა? Რატომ მოახდინეს ხალხის პროვოცირება? ზუსტი პასუხი დღემდე არ არსებობს. თუმცა ამ მოვლენებში შევარდნაძის სასარგებლოდ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი არსებობს. აპრილის მოვლენებამდე რამდენიმე კვირით ადრე, 1999 წლის თებერვალში, თბილისში პოლიტბიუროს წევრი ალექსანდრე იაკოვლევი ჩამოვიდა. პატიაშვილმა მას მოახსენა, რომ რესპუბლიკის ხელმძღვანელის თანამდებობის დატოვება სურდა. ეს ყველაფერი პირველ რიგში შევარდნაძისათვის იყო ცნობილი. Maș, ratom unda dașirevoda savjuda kavshiri sagareo sakmeta ministrs Patiashvilis mosashorablat amkhela tamashi chartva. Miuxedavat amisa, savjuda kavshiris prezidenti Gorbachovi dghemde datsmrebulia rom 9 aprils mokhtari movlenebi Shevardnadze Patiashvilis ukavshirdeba. Я думаю, что сам Патиашвили не очень был настроен в пользу. У них какие-то, по-моему, выясняли они отношения с Эдуардом Шеварднадзе. И между сторонниками того и другого. И это накладывает отпечаток вот на это. Я не думаю, что вообще говоря, надо этим заниматься. Надо просто думать, чтобы не дать никому раскалывать общество и страну. А у вас это продолжается. Если опять возвращаться к тем, я почему спрашиваю, у нас сейчас президентские выборы, участвуют и Патиашвили. И вам нужны компроматы, что ли? Нет, и начали буквально. Оставьте вы это все позади. Оставьте все позади. Думайте о будущей Грузии. Თვითონ შევარდნაძე 9 აპრილის სასაკლოს მოწყობაში გორბაჩოვის როლს არ გამორიცხავს. რაში სჭირდებოდა გორბაჩოვს თბილისში სისხლის ზღვრა? Არც ამაზე არსებობს ზუსტი პასუხი. თუმცა ცნობილია მისი დაპირისპირება სამხედროებთან. Ვინ ვის უტეხდა სახელს ამ ტრაგედიით? სამხედროები გორბაჩოვს თუ პირიქით? ჯარის გამოყენება, ძალის გამოყენება ყველა შემთხვევაში შეთანხმებული უნდა იყოს მთავარ სარდალთან. Там товар сардал ვინ იყო? Горбачёв იყო. Მე იმასაც კი უშვებ, რომ ზაში რო ვიყავით, შეიძლება მან იცოდა კიდეც ეს. Და მე არ მითხრა. Იმიტომ რომ იქ აეროპორტში დარბაში რო ვარ და ლიგაჩოვი გვახსენებს, ვერ გეტყრო, ძალიან გაუკვირდა და უჰ, რა გოშველება და რაღაცა. თქვა რომ ედვარდ Возьмите самолет и полетишь. Საბჭოთა კავშირის სახელისუფლებო ეშელონებში არსებულმა შიდა დაპირისპირებამ აპრილის სისხლის ზღვაში უდაო დიდი როლი შეასრულა. მიუხედავად ამისა, ბევრი ფიქრობს, რომ 9 აპრილს ღამით მაინც შესაძლებელი იყო ტრაგედიის თავიდან აცილება და ეს ეროვნული მოძრაობის ლიდერებს ნამდვილად შეეძლოთ. Რვა აპრილს, სიცივის მიუხედავად,
მოედანზე ხალხის ნაკადი უფრო და უფრო მატულობდა. საქართველოს ხელისუფლება იმედს კიდევ არ კარგავდა, რომ მომიტინგეებთან შეთანხმება შედგებოდა. პატიაშვილი მხოლოდ ერთ რამეს ითხოვდა. ოპოზიციას მთავრობის სახლის მიმდებარე ტერიტორია გაეთავისუფლებინა და აქცია სხვაგან გაეგრძელებინა. მოედანზე რო არ წყდებოდა საქართველოს დამოუკიდებლობის ბედი, ეს მე დღესაც შემიძლია ხმამაღლა თქვა, ახლა ზოგი ამბობს, რომ მაშინ გადაწყდა, არ არის ასე. Რომ იქ შეუძლებელი იყო ამ გადაწყვეტილების მიღება და პლუს ამას ემატება, რომ ასეთი გზით არ ხდება დამოუკიდებლობის მოპოვება. Tu imes miachine da dghesats zogierti amaze khmamaglo labargo zalian shebstaria rom damoukidebloba amgris chven ar migvigia protsesi midioda damoukidebloba marto am chven kveqanas ar ekheba es ekheba sva respublikebsas da qvela miigom shido zogom shidobiani gzis zogmat sidi tsinaudegobis zogs dghesats aqs dapirispireba magram es qol shemtkhvashi es autsrebeli piroba ar iqo ara damoukidebosa mashin arts adre da arts gvian aravian razdes aravis დამოუკიდებლობა და თავისუფლება ის არის, რასაც თვითონ მოიპოვებს, როგორც ხალხი, ასევე ნებისმიერი ადამიანი. Არა, რასაკვირველია, აქ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ დამოუკიდებლობა უნდა გამოეცხადებინა საქართველოს, მაშინ ყავდა უზენაეს საბჭო, რასაკვირველია, ის უზენაეს საბჭო არ იყო ისეთი ქმედი თუ არიან, მაგრამ იქ ნაწილი იყო, ნაწილს უკვე ქონდა ზუსტად ის განწყობა, რასაც მე ვილაპარაკე. ამიტომ იქ სავსებით რეალური იყო, რომ ის უზენაეს საბჭო გამოაცხადებდა თვით ლიკვიდაციას, ეს სავსებით რეალური იყო, იმიტომ რომ ჩვენ ეს ხალხი, ეს უზენაეს საბჭო, მაშინ ვინც იყო წევრები, ერთხელ მოვიყვანეთ უნივერსიტეტში. ის ხალხი ამისთვის მზად იყო. შუაღამისას ხელისუფლების წარმომადგენლებმა მთავრობის სახლში გადაინაცვლეს. შენობის ფანჯრიდან მოედანზე მიმდინარე მოვლენები კარგად ჩანდა. მთელი ხელისუფლება იქ იყო. მხოლოდ ჯუმბერ პატიაშვილი ელოდებოდა მოვლენების განვითარებას საკუთარ კაბინეტში. აშკარა იყო, რომ უზარმაზარი მიტინგის დაშლა რთული იქნებოდა. მოედანზე ღამით 200 ადამიანი კი არ დარჩა, როგორც ამას სამხედროები და ხელისუფლება ვარაუდობდა. არამედ რამდენიმე ათასი. როგორც არასდროს იყო იმის შეგრძნება, რომ აი დღეს აი ამ მომენტანზე ხდება კონცენტრირება მთელი ისტორიული წარსულის და დიდების რა ამ ერის და ამ ხალხის. მიტინგზე უკლებლივ იმყოფებოდნენ აქციის ორგანიზატორები და ლიდერები. მერაბ კოსტავა, ზვიად გამსახურდია, ირაკლი წერეთელი, ირაკლი ბათიაშვილი. შუაღამისას ცენტრალური კომიტეტის მდივნის ნუგზარ ფოფხაძის თხოვნით პოეტი მუხრან მაჭავარიანი ზვიად გამსახურდია შეხვდა. ფოფხაძე მას აქციის გადატანას დინამო სტადიონზე სთხოვდა. ამისათვის 200 ავტობუსი უკვე გამზადებული იყო. დარბევას ვერ გაბედავენ, იყო გამსახურდიას პასუხი. ჩვენ ვიცოდით, რომ შეიძლება დავერბიეთ, იმიტომ რომ ერთხელ 25 თებერვალს უღმერთოდ დაარბიეს ეროვნული დემოკრატები და ბატონი გია ჭანტურია ორჯონიკიძე ძეგთან. ან როგორც ასეთი, რომ ეხლა დახოცავდნენ ხალხს, ეს ამას ვერ წარმოვიდგენთ, იმიტომ რომ ვის და საბჭოთა ხელისუფლებას და საბჭოთა კავშირს ყველანაირი საშუალება ჰქონდა ნებისმიერი მასშტაბის მიტინგის დაშლის სისხლის ზღვის გარეშე. ამიტომ თქვენ ვთქვით, თუ დაგვარბევენ, დაგვარბიონ. მაგის დედაცვატირი რა მოხდა მე? თავისუფლებას დამოუკიდებლობა არ ღირს იმდენად, რომ დაგვარბიონ. მაგრამ ახლა ისო გწონდა ჩვენ, რომ სხვებლი იქნებოდა, შეიძლება ცოტა სხვანაირად ტაქტიკაში გვეცვალა. უკვე 3 საათი იწყებოდა. ადგილიდან ფეხს ერთი ადამიანიც კი არ იწვრიდა. სამხედროებმა ლენინის მოედანზე დაიწყეს კონცენტრაცია. ჯუმბერ პატიაშვილი მერყეობდა. ის დარწმუნებული არ იყო, ამ ხელა აქციის დაშლა უმსხვერპლოდ თუ დასრულდებოდა. როცა დადგა საკითხი უკვე, მე სწორედ მაშინ დაუკავშირდი როდიონოვს, იმიტომ რომ როდიონი ჩვენთან არ იყო, ისინი გასულები იყვნენ ადგილებზე, თავის საქმეს აკეთებდნენ თუ თავის საქმე ქვია მას. და ვთხოვე, რომ იქნებ ბევრია ხალხი და იქნებ მუჩავატარებდა მა. მაგრამ ეს აქცია რომ უნდა ჩატარებულიყო, ეს ცნობილი იყო ყველასთვის. არავითარი შეხება ტანკებზე. გავიგეთ ყველა. თუ გზას უხსნით, ნაწილი ხალხისა, ვინც დგას ქვედა მხარეს, ეშვება რუსთაველის ჩიხებში. თუმცა უკვე ყველაფერი გადაწყვეტილი იყო. არც საბჭოთა ხელისუფლება და არც ოპოზიცია დათმობას არ აპირებდა. ორივე მხარე სრული გამარჯვებისათვის ემზადებოდა. თუ წამოვა ქვეითი, ყველა ვჯდებით და როგორც უკავი ჩეთახმებული, ფლანგებს იკავებენ კასები. არავითარი სიტყვიერი კონტაქტი, არავითარი ქვირილი, არავითარი წივილი. ყველაფერი წყნარა შვიდად კეთდება. მზად იყავით, ყოველ წუთ შეიძლება საჭირო გახდეს ამ გეგმის სისრულეში მოყვანა.
ჩემი იდეა ასეთი იყო, ახლა ბევრი ვიყავით ალექსანდრეს ბაღში შევიკრიბე და ჩემი იდეა ასეთი იყო, რომ დამდგარიყავით რუსთაველზე უბნების მიხედვით. ანუ აი მეგობრების მიხედვით, რომ თუ იქნებოდა ძალისმიერი ხელშართული ბრძოლა, რომ ესე იგი ერთმანეთის გვერდზე თავისი ბავშვობის მეგობრებთან იმათთან გაცილებით მეტ წინააღმდეგობის გაწევა შეძლეთ. უკვე 4 საათი იყო დაწყებული, როდესაც ჯუმბერ პატიაშვილმა უკანასკნელ საშუალებას მიმართა. Man საქართველოს პატრიარქს ილია მეორეს თხოვნა გაუგზავნა. Აქციაზე მისულიყო და მიემართა მომიტინგეებისათვის თავრობის სასახლის ტერიტორია დაეტოვებინათ. Მე მოვედი იმისათვის, რომ დაგლოცო თქვენ. Მთელი საქართველო ხედავს თქვენს თავდადებას. Მთელი საქართველო ხედავს თქვენს ღვაწლს. Მაგრამ ამავე დროს ჩვენ არ შეგვიძლია არ დავინახოთ ის რეალური საშიშროება, რომელიც დგას ჩვენს წინაშე. Აი ამიტომ მე მოვედი აქ, რომ დაგლოცოთ, რომ დამთავრდეს ეს შეტყვილობა. Მე მოვედი იმისათვის, რომ წავიდეთ ტაძარში და მადლობა შევსწიროთ ღმერთს გადარჩენისათვის. Მე ახლა მაცნობეს, რომ საშიშროება რეალურია. შეიძლება ამ საშიშროებამდე დარჩა სულ რამდენიმე წუთი. Ამიტომ ჩემო სულიერო შვილებო, გეძლევართ ლოცვა-კურთხევა, რომ აბრძანდეთ ახლა და წავიდეთ ერთად ქაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაში და მადლობა შევსწიროთ უფალს. Მეგონო კი არა დარწმუნებული ვიყავი, ვინაიდან ახლა იქ მორწმუნეებიც იყვნენ, სანთლებიც ინთებოდა, ანუ პატრიარქი ასეა თუ ნუ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში იქაური წარმომადგენლობა, მით უმეტეს მისი მოთხოვნაც იყო აბსოლუტურად მისაღები კი არა, აუცილებელიც იყო. Ის მარტო დაშლას კი არ თხოვდა, გადავიდეთ და ქაშვეთში იქ მილოცოთა. რო დაიწყო პატრიარქმა ლაპარაკით და სან დაიწყება, ხო მივხვდი, რასაც იწყოდა. რასაკვირველია იმასაც მივხვდი, რომ იქიდან ერთი კაცი არ წავიდოდა. Ანუ ხო გითხარი, რომ ეს არ არის, ეს არისო, ეს არ ნიშნავს იმას, რომ პატრიარქის უპატივცემულობა გამოხატა იმ ხალხმა. აი იმ ხალხმა გამოხატა იმ წამის, აი მართლა იმ მოლოდინის ერთგულება, რომელიც ზელდებოდა რამდენი ათეული წელი თუ რამდენი საუკუნე კაცმა არის და ამ ხალხმა დაიჯერა, რომ მართლა ესე იყო რა, ეს განწყობა იყო გასაოცარი, რომ შენ შეგილია შენი ქვეყნისთვის გაიგო ყველაზე ფასეული და მნიშვნელოვანი რაც შენ გაგაჩნია. ამან განაპირობა ეს რა, სხვადასხვა შემთხვევით არ უყე იმ წინა დღესო ტანკები ჩა. იმ ხალხი მიხვდა, რომ ტანკს რო ჩამოატარებ, ესე იგი შენ შეგილია მოკლან კიდევაც და შეგილია შეეწირო კიდევაც ამას. ამიტომ დარწმუნებულია, რომ არავინ არსად არ წავიდოდა. აი აბსოლუტურად დარწმუნებულია. რასაც მოხდა, ერთი კაცი არ განზრეულა. ერთი კაცი ყველა იქ დარჩა, სადაც იდგა. ეს იყო აი ღვთის სიტყვა იყო, რომელსაც ქართველმა ხალხმა არ დაუჯერა მერამდენეთ უკვე და მერამდენეთ დაისაჯა. 9 აპრილის მერე ჩვენ გამუდმებით სისხლის ზღვაში ვართ რა. მას მერე ვერ მოვითქვით სული რა. იმიტომ რომ უწმინდესმა მიმართა ხალხს და მას არ უთქვია ჩვენთვის, რომ აბა ადეკი და დავამთავროთ ბრძოლა და ყველაფერი დამთავრდა წაძით სახლებში. ძალიან კორექტულად, ძალიან სულიერებით, აი ისე ვიმეორებ, აი დარწმუნებული ვარ, რომ მაგის ზენით უფალი გვესაუბრებოდა. სიწყნარე, სიწყნარე, ძალიან თქო სიწყნარე იყოს. ეს სიწყნარე კი არის, ეს არის დუმილი, დაიგეთ ხალხო. მამო, შენ დაჩერე ჩვენთან.
Mere chamoțoa ragatsa daakhloebit 3-5 წუთიანი აბსოლუტური სიჩუმე, იცი როგორი, რომ აი ბუზის ჩემი კამერის ხმა მესმოდა. Და მესმოდა როსტის აპარატის ჩაკუნი ეს ფირზეც არის. აბსოლუტური სიჩუმე. Ai absoluturi, ai buzdism. Ese că ai 20000 კაცი იდგა და ფიქრობდა რა ექნა. Ai მაშინ წდებოდა საქართველოს ბედი, მე დარწმუნებული ვარ და პრაქტიკულად ის რაც გითხრა უწმინდესმა, ეს არნიშნავს ჩვენ საერთოდ დაშლაც არ გვინდოდა. Რა მან თქვა, მოდი მოკიდოთ ხელიო ამ ჩვენ მოშიმშილეებსო, გადავიყვანოთ ქაშვეთის ეზოში. Და ჩვენ სულ ყველანი როგორც დგევართ, ისევე ვიდგეთ, ოღონ მოვტრეალდეთ ზურგით ეშმაკისკენ და სახით უფლისკენ და ეკლესიისკენ. Ეხლა ბუნებრივია, წირვა დაიწყებოდა, ლოცვა დაიწყებოდა, პატრიარქი იქნებოდა ამის სათავეში და სანთლები დაინთებოდა, გალობა დაიწყებოდა და ეს 20000 კაცი ვიქნებოდით ლოცველი ხალხი, მუხლებზე მდგომი ხალხი, მოშიმშილე ხალხი, საქართველოსთვის და ერისთვის და სამშობლოსთვის, თავისუფლებისთვის მებრძოლი სანთლებით ხელში. Ak patriarhs de arari, laparaki da arari imaze ro, vtkvat cheni eklesis metaus ar dauzheri. Ak laparaki imaze ro is tsami iqo qolaperze ma, ai qola adamianze meti ra, romelitsats uakhlovdeboda es khalki. Amitom am es tsami ver gaimeta ra, am tsamis datmoba ar undoda am khalks ra, da amitom is khalki iqo absolutot qolaperse zat. Me chemi tavits makhsos ro, ai absolutot zat viqavi ra, ratsa una momkhtar iqo, danzmunebit mjeroda ro, es ari იმის რა ქვია დღე ის ღამე უბრალოდ როცა ყველაზე დაუნანებლად შეიძლება შენი სიცოცხლე გაიმეტო იმისათვის რომ შენი ქვეყანა იყოს თავისუფალი და უკეთესი და ეს ნამდვილად ზუსტად ასე მოხდა ძალიან კაცო ფას ეცნარი მოიც ერთი კაცო მოიც და დუმილი წხდებით იმას ვერ გავიგე კამატორი მე Patriarhia are eris sulieri mama da. Odată cu atâta halgaz de bici, cu atâta vis tamu corobis gamo, atâta vis gustă vis asta sau asta cu atâta vidis. Și am văzut coltis, eu nu mă știu aici cu vo, și ele da mocla magam. Așa că halgaz, așa că ți mai insistă, cu atâta vis gustă vis. A patriarhia mă scolă tot așa, imi tinge tot. Patriarhia sunt de cu arda ugeri, tre patriarhia. Da, principiu și mi-a arunat golul, magazin, mi-a arunat golul, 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 mi-
principii, rad să mă magam de stacatul, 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 magam de Da, minda gîtrat roes, uare artamovida halchizgan, es uare tamovida beladebidan. Beladomania, drimde gzelde, ba ce nu belade bot, gadat cu atile vas veruge bolop, tore halchim, dumare de ciumatitga. Dumare de ciumatitga, da elode boda, gadat cu atile vas. Viz gadat cu atile vas elode boda, im Mițieri lideri, gadați cu etile baselul de Buda, raset codren, dar imat ma utres ara, patriarh sarda ugerot. Patriarh ma raici, scață. Abațin, ehla, rogoșe ilebam, dumare ce ustle, cansați de asta, ca uida mama ucenoschit, horumelic, gverzet gas, episcoposi, utmindesi, ori episcoposi, otrimudeli, da. Mama ucenos a aerocat schitholov, da, șeț domit, isic. Aerogori șeț domit, ați imbrames, mama ucenos a uchit het. Hai să șeț domit, vașe nept, cu echana zdrem de era. Zmara de Dano! Sakartolos istoria și copila dide boli tamebi! Da, stami! Aris artarti u dide bulasi! Rodesat! Am samozdatii trăiți mandrilze, am tanjoasă de vaibași, am sischlizbrași, irvălat, asa șacruli, asa mtriani, țarmădga cartualierii, ptistinașe! Zustat 4 საათზე სამხედროები მომიტინგეებისაგან დაიძინა. Პირველად ჯავშან ტრანსპორტიორებმა შეავიწროვეს აქციის მონაწილეები. Შემდეგ ქუეითის სამხედროები დაიძინენ. ისინი ნელ-ნელა უახლოვდებოდნენ მომიტინგეებს, რომლებიც უკან დახევას არაპირებდნენ. მათ ძალიან სწრაფად წაიწიეს მთავრობის სასახლისკენ. ჯარისკაცებმა კიბეებიდან რამდენიმე წუთში გარეგეს დემონსტრანტები. Სწორედ აქ იწვნენ შიმშილისაგან დასუსტებული აქციის მონაწილეები. Სწორედ აქ დაიწყო საშინელი ჭყვეტა. Mă vedeți că e bine. Romogotele, tu ca să-ți cot zegli, romogotele, ce-mi dec, e bine, gumbarit, martor, bine, se rog, romogotele, bine, se rog, dai, hes. Te chico, asta da ceclari, la mazi, șadra, ne vei, tu ca să-ți cot, bucke, bis, cazone, bis, bis, hebi, cot, nici cazone. Hai, da, ne vei, da, mi-a nici ați uita, mi-a arda, arda, mi-a stăpărti. S-a dat mostul, ca lui, da, ira, clim, mișul, da, Italian, sașine, lișe, de nebar, da, da, mi-a nici ați uita, era fermer, mișul, mi-a nici ați uita, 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 mi-a Almodin, ertmanedze, vecemodi. Da, e maxul ăsta, da, e gruzin, ertman, rus, mahedi, munkita, șaris, ca țin, ca toate medii, da, e chiar asta, ca mete, o să-ți bici, da, ca mumi, o da, beuri, am uvedit, e chiar, da, e nimic, am uvedit. Ne vor replanc de șete, va hăl ceartul brzola și gada izarda. Momitin e evident, dane bebas, arapi rebne. Scola sa da parlamentul și nu basta roasa în Suelia. Ic, maxul se iclen, regbiste bi, cueni morag bebi, da, asa bi iclen, ai mult, ai sa antat, mi de lebru, nu-mi se șeuti, es, am izahat armonie, zemodan ceamosul, ai sa ce era că bun armie, se hai scol, are cu șem, trigiti, jaris, ca să ai trametul, ca halgatul, esi go, ragat spetsnaz, tauis, echipii rog, kit daimit, ima, cueni, mai se șeuti, es, Am o jarmă, o candaiță. Sam Hedroebi Nela, magram, mai îți mi-i țeudnețin.
Mașina are cu arții, are ești cadrul, cu zamaxul, ești cadrul, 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 Și cu aceste sauțarițe n-am de gupa. Mărdulva mi-a dat, mi-a tăiat ceva din cartul lips. Roarca urcă de sus rolii era, dar romanul în sânge când așa de curând a vizitat. Îmi orpil nălăsii, nici pe vita da. Chelkete pe cei era cebul. Chiaris că atunci când mă copotelen, spes danișul lips, de când s-a putut danișul automatic cei era cebuli. Sniper lips. Romul lips a spus că titos ti orasoras pe fundă ai pe tu ești tare specialul lui Asatsmeli, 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 tu დაახლოებით 1 საათში უკვე ყველაფერი დამთავრდა. Dilis Khutsadze Patiashvilitan teli khelisupleba sheikriba. Pirveli informatsiit erti adamiani iqo gardatsvleli. Shemdeg sami. Bolos ki tsnobili gaxda rom im ghames 16 adamiani gardaitsvala. Matkan 13 khali iqo. Dgandel gadasakhedidan tsina dghebshi gadadgoma sheleba uketes qopiliqo. Magram ismaiți rahat să mochte boda. Scrașii arat, ez da pe mai ismaiți mochte boda. Sam suharot. Mi-ar arăta suhaic trimut mare. Ce am zgamuar, mi-e vtohodi matrum, ez ar mochta are hodi. Mochta. Vindame la paraga, isa, oni pati așu zla ureke. Rahte va metkida, mi-e tralom, ai rahat mochta. Cum sam hadre, mai e gamoi genes. Acum e scălcat de viatul, rezinii ciohebi, dar e rimne halda care ches, scrametigați dai guba. La mașinii dau reche, garbașul dau odhajnum, e slavim da gaprinde meschida, tu sunt da mici deva. Hai, oane, o ce am zis, n-ai văzut gaprinde. Oda ce am oprinde, da, nu, că da, va ca să te ubedureva. Comendati se atie, cam o scade boli. Vera prietul meu a fost cu mine. Sami trebuie să gândim la vașul Javi. Dar am decis să dau bare să am hădurevi. Cam o ikene toara tremsa de nigazi. Vera prietul meu a fost cu mine. Cu ala pres malau den. Scra aprilis mâine pe șemdec. Საქართველოს ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი ჯუმბერ პატიაშვილი თანამდებობიდან გადადგა. მის ადგილზე კი სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე გივი გუმბარიძე დაინიშნა. გივი გუმბარიძე მოგვიანებით განაცხადა, რომ მან 9 აპრილის ღამეს მხოლოდ 15 წუთით ადრე შეიტყო საპროტესტო აქციის დაშლის გადაწყვეტილების შესახებ. 9 აპრილის ტრაგედიის შემდეგ საქართველოში კომუნისტების ერთპიროვნული მმართველობა პრაქტიკულად დასრულდა. 9 აპრილი საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის ათვლის ახალ წერტილად იქცა.
სიტყვა თავისუფლება. აი მახსოვს რა შოკის ნომბრელი აღმოჩნდა და 9 აპრილმა ეს პრობლემა ყველაზე ადვილად მოაგვარა. ანუ ამ გაღებულმა სისხლმა ზუსტად ეს შიში მოხსნა საქართველოსში. ადამიანები მიხვდნენ რომ ესე იგი თუ ვიღაცას შეუძლია ამის გულისთვის ასე ადვილად მოკვდეს, ასე ადვილად გაწინდოს თავისი სიცოცხლე და ასე დათმოს სიცოცხლე, ხო, ასეთი ფასეული ადამიანში. ესე იგი მართლა რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ეს თავისუფლება ვის გულისთვისაც სიკვდილის ღირს და სიცოცხლეს. 9 აპრილის შემდეგ საქართველოში პარტიის და საბჭოთა არმიის საბოლოო დისკრედიტაცია მოხდა. ხალხმა მთელი პასუხისმგებლობა ხელისუფლებას დააკისრა. პერესტროიკის საწინააღმდეგო მოვლენათ ეს არ უყვანთ იქ. ისე როგორც ბაქო არ აღიქვეს, არ უნდოდა თვითონ ეჯერებია გარბაჩოვს, რომ პერესტროიკას ყველა არ უჭერს ხარს. Da, se diga muslevitatski, ca o hatavenci n-am de govas. Ar da, ha, da, mogi de vluvam, da, da, ara perestroika. Perestroika, hom, da, mogi de vluvas, ara nicep, da. Svira aici le voda, cu atât, erti prezidenti și aici sola, mi-au arăt prezidenti, da, scoba, e giver ceva. Da, teritoriul e giver ceva. Aram gardașul titon ar conda surului de Jerevina. Gumbarezis martulobis dros, eronul galmatavis uprebele mozdravobis liderebis popularobam, pix mi akcija. Sore dam dros gahma urda, 9 aprilis tragediaši, ușișuroebis komitetis monatsileobis ahali versia. Am teoriis momkhreebi dghesats atskhadeben, rom 9 aprilis movlenebi da mteli shemdgomi periodi სწორედ უშიშროების კონტროლით ვითარდებოდა. კალაპოტი არ არის. კალაპოტის მკეთებლები არ ყავდა. ენერგია იყო, წყარო იყო, რწმენა, სურვილი იყო, თავისუფლების წყლის წყურვილი იყო, მაგრამ არ იყო კალაპოტის გამკეთებლები. არ იყვნენ დამგეგმელები, დამლაგებლები. ამას ძირითადად აკეთებდა საბჭოთა უშიშროება. და ჩვენ შეგნებულად თუ შეუგნებლად ძალიან ხშირად მისი სადავეებით მოქმედებდით, იმიტომ კი არა რომ მათ ემსახურებოდით, იმიტომ რომ იმათ ჰქონდათ გეგმა. მართალია ძალიან სუსტი, იმიტომ საბოლოო ჯამში დაინგრა ის და უნდა დაანგრეულიყო კიდეც. 9 აპრილიდან რამდენიმე თვეში გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა მერაბ კოსტავა, რომლის სიკვდილის შემდეგ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში დიდი განხეთქილება მოხდა. 1990 წელს ხელისუფლებაში ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა ზვიად გამსახურდიას მეთაურობით მოვიდა. გუმბარიძის ხელისუფლებას არჩევნებში გამარჯვებისათვის არაფერი გაუკეთებია. მე რო ჩავედი, აქ მე ზოგიერთ ხსნავდა რომ ზვიადი მოიყვანეს კომუნისტებთან, იქო ფედერაციის საბჭოს წევრებზე გამზადებული იყო მოწმობები, ჩვენთან ეციბიზე იყო, გუმბარიძეზე იყო. Ar gamovărți, ai să nanop, ertă de trame să nanop, martam țarăt, ro, Gorbaciova ce am ori gam țevreps, dar mi-am rasit, hoar gamovărți pe o, mi-ți că eu gumbarize să gamovărți țarăt. Ata scrat, s-o atmoza scrat, lis, scrat, aprils, mă opter, mă ulineps. Dresat, struliat, hoda, s-o anaira ta pasebe. Sakartvelos istoria și SDG meuțe sau gunis ertert, tavar mă ulina dicția. 9 აპრილს როცა ვლაპარაკობ, მე ყოველთვის 9 აპრილს აღვნიშნავ როგორც ეროვნული თავგანწირვის, ასე ვთქვათ, დიდ მისტერიას და პლუს დიდ გამარჯვებას დამოუკიდებლობის აღდგენის სახელზე. უკვე 9 აპრილს ჩემთვის უკვე ზეიმი, იმიტომ რომ დამოუკიდებლობის აღდგენა ქართული ერის უახლესი ისტორიაში პირველმა დამფუძნებელმა ეროვნულმა ლეგიტიმურმა ხელისუფლებამ მუზეუმის საბჭოსა და საქართველოს პრეზიდენტის სახელზე სწორედ გამოცხადა 9 აპრილს. ეს არ არის მთავარი. მთავარი ის, რომ ქვეყანა დაინგრა და ქვეყანას ვერ მიიღო ის რისი ღირს იყო საქართველო და ქართველი ხალხი. თორე ხო ასე შეიძლება ტრაგედიათ ახლა მე არ მინდა ჩვეულებრივ ტრაგედიათ მოვნათლო, მაგრამ შემდგომ ეტაპზე რომ არ მოხდა მისი სწორად შეფასება და განვითარება, ამ რადიკალიზმმა ჩვენ მიგვიყვანა სწორედ ეს იყო, აი ეს დაპირისპირების გაგრძელება იყო 91 წლის მოვლენები საქართველოში. ახლა ზოგი ასე ნათლავს, ზოგი ისე იყო ომი ქართველთა შორის.
ხლა რა ძალა მონაწილეობდა, ვინ მონაწილეობდა, ამას ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, რომ ჩვენ ვიყავით აი სათამაშო მოედანზე, თუ შეიძლება ითქვა ცუდი გაგები თუ კაი გაგები, ქართველები ვიყავით, რომელმაც დაანგრიათ ერთმანეთი და მოუსმენთ. აი მის გაგრძელება იყო ეს. აი მის გაგრძელება იყო შემდეგ აფხაზეთისში აი ეს მომხდარი მოვლენები, რომ დავკარგეთ 10000-ობით კაცი. საბჭოთა კავშირში არც ერთ საქმეს არ ქონია ისეთი მძლავრი პოლიტიკური რეზონანსი, როგორც 9 აპრილის მოვლენას. არც ერთი საქმე არ გამხდარა რამდენიმე კომისიის გამოძიების საგანი. არც ერთი საქმე არ განხილულა საბჭოთა კავშირის სახალხო დეპუტატთა ყრილობაზე. ეხლა თუ გაითვალისწინებ იმას, რაც მე მოხდა, რომ საბჭოთა კავშირი დაიშალა, საბჭოთა კავშირი იმიტომ არ დაიშალა, რომ 9 აპრილი იყო. სხვა მიზეზები იყო, შიგნით წინააღმდეგობები გარბაშოვსა და ელცინს შორის და ამან დაშალა ფაქტიურად საბჭოთა კავშირი. იყო შინაგან შიგნით შეთქმულება. მე მაშინ უკვე გადამდგარი ვიყავი, მაგრამ რა ხდებოდა, ვიცოდი ყველაფერი. მაგრამ აი ეს თბილისის მოვლენება, ბაქოს მოვლენება, ლიტვის მოვლენება, ამან ყველაფერმა ხელი შეუწყო საბჭოთა კავშირის დაშლას. აპრილის მოვლენების სხვადასხვა გორის შეფასებების მიუხედავად, ერთ საკითხში თითქმის ყველა საბოლოოდ თანხმდება. 9 აპრილის ღამე, დაგეგმილი და წინასწარ განსაზღვრული პოლიტიკური პროვოკაცია იყო, რომელსაც უდანაშაულო ადამიანების სიცოცხლე შეეწირა. მცირეოდენი ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ადამიანთა მსხვერპლი მხოლოდ და მხოლოდ იმან გამოიწვია, რომ იმ ღამეს ჯარისკაცებმა აქციის დაშლის დავალება ცუდად შეასრულეს. ამ თემის ირგვლივ არსებული ყოველგვარი თეორიებიც შემდეგ არის გამოგონილი. თუმცა დღემდე 9 აპრილის საიდუმლო ბოლომდე ვერავინ ამოხსნა.